რა მოხდა პინგვინების ბაღში? ერთი პატარა ბიჭუნა ტურისტმა მშობლებმა ანტარქტიდაში წაიყვანეს. ბიჭს ძალიან მოეწონა იქაურობა, განსაკუთრებით პინგვინები. ის პინგვინებს აკვირდებოდა და შეამჩნია, რომ მშობლებს პატარა პინგვინები ყინულის გამოქვაბულში მიჰყავდათ და ტოვებდნენ საღამოდ. ბიჭუნა ძალიან აინტერესებდა, რა ხდებოდა იქ. ამიტომაც მშობლებს გამოეპარა და გამოქვაბულში შეძვა. იქ დაინახა პატარა პინგვინები, რომლებიც ყინულის მაგიდას მისხდომოდნენ. მასწავლებელი პინგვინი კი თოვლის დაფაზე ყინულის ველურთი ხატავდა ადამიანს. ბიჭუნამ დაფას რომ შეხედა, ეგონა სარკეში იხედებოდა. ე, მე დამხატეთ? წამოძახა ხმამა. პინგვინები მიიმალა. ზოგიერთი მერხის ქვეშ დაიმალა, ზოგი სკამის ქვეშ, ზოგიც ჩანთაში ჩაძვრა. ბიჭუნა მიხვდა, რომ პინგვინებს ძალიან შეეშინა და დაამშვიდა. არაფერს დაგიშალოთ, მე ძალიან მომწონდა და თქვენთან მეგობრობა მივდა. პინგვინებმა დაუჯერეს ბიჭუნას, სამალავებიდან გამოწვნენ და ბევრი ითამაშეს. უცბად ბიჭუნას მშობლები გააღზევდა. ჩემი მშობლები, რამდენი ერთიულებდნენ? თქვენმა პინგვინებს დაემშვიდობა, მადლობა გადაუხადა და სახლისკენ მოგუწყდა.